Zura Shevardnadze tan gadavinatsulebt. Dilom shvidobisa Zura. Როგორ ხარ პატრიცემო? დიდი შვიდობა, მოგესალმებით, გამარჯობა. დღეს განსაკუთრებული დღე გვაქვს და თქვენთვის გასაკვირად არ ვართ არც გარდენიაში, არც მოყვარულ მებაღეებთან, არც რომელიმე კოლექციონერთან. დღეს ვართ არც მეტი, არც ნაკლები ევროპულ სკოლაში. სკოლა, რა თქმა უნდა, ბევრი სკოლა, ბევრი სკოლა გვინახავს, ბევრგან ყოფილვართ, მაგრამ ისეთი სიმწვანე და ისეთი დამოკიდებულება მცენარეებთან, როგორიც ამ სკოლაში აქვთ, მე მგონი ეს ნამდვილად გასაკვირია. ხედავ ჩვენი მაყურებელი ჩემს ირგვლივ, სულ სიმწვანე არც ერთი ფანჯრის რაფა, არც ერთი კაბინეტი და ოთახი არ დარჩა, სადაც არ არის გამწვანებული აქაურობა განსაკუთრებულად. დღეს აქედან გვექნება ჩვენ ჩართვები, საინტერესო იქნება ეს თქვენთვის. დროებით გემშვიდობებით შემდეგ ჩართვამდე. დროებით ზურა. მეთილი და პატიასთან. ზურა შევარდნაძემ გადაწყვიტა გადაამოწმოს რამდენად აზიარებენ ბავშვებსაც და საკუთარ ბავშვებს გაიხსენა გარკვეულწილად, რადგან საკუთარ მასწავლებელთან ერთად ევროპული სკოლიდან გვერთვება. დილამშვიდობი ზურა. მოგესალმებით, გამარჯობა. დღეს ჩვენ არ ვართ ბაღში, არც გარდენიაში ვართ, არც რომელიმე მოყვარულთან. ჩვენ ვართ ევროპულ სკოლაში და ამ წუთას ვიმყოფებით ლაბორატორიაში, ბიოლოგიის ლაბორატორიაში, სადაც ჩემი მასპინძელი არის ჩემივე მასწავლებელი, უნივერსიტეტიდან პროფესორი ქალბატონი ბუციკო ჩხარტიშვილი, რომელიც გამარჯობა. მოგესალმებით. თქვენი აქ ნახვა ამან პლაში თქვენი ხილვა ძალიან მესიამოვნა. მე ძალიან მესიამოვნა ჩემი ყოფილი სტუდენტის ნახვათ. გითხრათ, იქნება ამ ოთახში რა ხდება? რა ჯადოქრობებს ჩადიხართ? ხო, ეს არის ბიოლოგიის კაბინეტი. აქ ძალიან ბევრი საინტერესო მულიაჟი გვაქვს, საინტერესო ნივთი გვაქვს, რა ვიცი, რომ დავაკვირდეთ ბავშვებს ვაჩვენეთ, მაგრამ რაც მთავარია, ჩვენი ლაბორატორია მდიდარია ცოცხალი ორგანიზმებით, აი მცენარეებით. ბავშვები აკვირდებიან მიკროსკოპის ქვეშ. ხო, ნამდვილად. კი, ძალიან ბევრი მცენარე და თვითონაც იცით, მუშაობენ, ხელით მუშაობენ. მაგალითად, ჩარგავენ რაღაც მცენარეს, მე ვაკვირდებით როგორ იზრდება. ვაკვირდებით ზაფხულში როგორ არის, რომელი როდის ყვავილობს, რომელი ნაკაცუკებთანაც. დიახ, ჩვენ ჩდების ვატარებთ, სპეციალური ძალიან კარგი მოხსენება გააკეთა მეათე კლასელმა სასუქების მიხედვით, რომელი სასუქი როგორ უწყობს ხელს მცენარეს, ზედმეტი სასუქი როგორი მავნია გარდა ამისა, შევისწავლეთ ნიადაგში სასუქებს, რა როლი აქვს ნიადაგის ფაუნაზე და ბავშვები აი მცირე ასაკიდან უკვე სწავლობენ, რა აი ამ არამარტო ბოტანიკური არამედ კი ზოოლოგიური რასაკვირველია და მე ამაზე თვითონაც აკვირდებიან სახში, უჩდებათ სურვილი ასეთივე მცენარე შეიძინონ, მოუარონ და აკვირდნენ და ძალიან საინტერესო მუშაობა მიმდინარეობს. როგორც ხდები ეს პედაგოგისთვის უნდა ძალიან უნება იყოს, როცა კი ძალიან გვიადვილებს. კი, ძალიან გვიადვილებს ბავშვებთან ამის გაგებას, ახსნას, აი ეს ბუნების საიდუმლოებას ეცნობიან და ძალიან უყვართ ეს მცენარეები. ვარწყვევინებ, თვითონ მუშაობენ ძალიან, რომ მოორწყან, აი რა მოზდის, ხანდახან ერთხელ ჭია გაუჩნდა და აი ვაჩვენეთ რა, ჭია რა მატლი, რატო იყო ეს, როგორ უმკურნალოთ და ესეც აი ასეთი ტიპის მეცადინებები. როგორც ვიცი, მუშაობს ჩემი ასევე უკვე სტუდენტი მოსწავლე, ქალბატონი მაია, რომელიც ამ მცენარეების მოვლა პატრონობას ამბობს, მებაღია მისი პროფესია და მე ვფიქრობ, რომ მისთვის ბავშვებისთვის ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისეთ შენიერ პროფესიას, როგორც მებაღეობა და აკვირდნენ რამდენად ეს. ნამდვილად, ნამდვილად. კი, ძალიან ძალიან საინტერესოა. ვიხარია თქვენთან ყოფნა. ჩვენ შემდეგ ჩართვაში დავაპირებთ და ვაპირებთ, რომ ორანჟერიაში გადავიდეთ და იქ ბავშვები მუშაობენ. კი, აი მუშაობის სამუშაო პროცესში ნახავთ ბავშვებს. წარმატებულ სასწავლო დღეს გისურვებთ, ხო, უკვე ელოდებით თქვენ. თქვენც ასევე, თქვენც ასევე გისურვებთ წარმატებას თქვენ მშობლებს. მადლობა დიდი, დროებით გემშვიდობებით, დროებით. ასევე. ზურა შევარდნაძე ევროპის სკოლაშია და იქ ორ მცენარეებს გვაცნობს. დილამშვიდობისა ზურა. სალამი ზურა. მოიარე. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ევროპული სკოლიდან და ევროპული სკოლის ორანჟერიიდან, ზამთრის ბაღიდან. აქ უკვე გაზაფხულია. ჩვენი მასპინძელი არის მაია სიხარულიძე, რომელიც პასუხისმგებელია მცენარეებზე და იმ გარემოზე, რომელიც აქ აქაურობას ასე გამოარჩევს სხვა დანარჩენი სკოლებისგან. მაიკო, გამარჯობა. მაია იყო ჩვენი სასწავლებლის მოსწავლე, ყოფილი მოსწავლე, წარჩინებული მოსწავლე და მან თავისი საქმიანობა დაუკავშირა ამ შვენიერ სკოლას. მაია, რა ხდება აქ? რამდენად ჩართულები არიან ბავშვები ამ პროცესებში და გვაჩვენეს აქაურობა და შენი ორანჟერია, სადაც როგორც გვიხსნიან პედაგოგები ამ სასწავლებლისა,
same bagie ogiara, bo ta nikis twiz masala mzadle, bo to chal masala z jak to się cukleba, rogor ja się nie trzeba, sa to rogor bokto sa tropla. Mogę samy być, jeśli ak czym twiz musia obaris, ormagat sasy charulo da dade być i mi to wro. My czym profesja swym sahure wyrad, my mi chwarda, my orek i deset bałszew ta nertat musia. Ori si amom nie bamak, my am gare musiromów diwarda, akromów diwarda. Bałszew i eksperymentem sak eteben, tesawen, zrdian, szemdeka. Aj, rogor musiał zmierzyć na chulowę, ale przyciemów nie będę z bałszewi. Ale marto siemów nie ma siemów, mem goni. Ale kana trzeba się tak, idę z całobę. Chyba, rogor, ale nie ma. Mes paskole, sada, czyleba, am zamtrys, ciw, twepsi, pomidoricki, schmoi ja robię, stam ciw też. Ale citra a interesuje, da mi am sak mesić z armiśliani, mi toro minero met z pola peri, a uks nada was a ulo pola bałszew za icodne. Zalian chali sit musiał. Momto si sitrom mitres mitra masa ulebleb marom, masa ulebi szemodian, ak aramarto samusiał, da aramarto imistwisrom. Ragazza, procesie miło. No, ale co to ta sasłynka? Ta sasłynka była czemu, Dian? Nie bebze, nic na biuratrowie, jest osi darbodne. Tak, odne, tak. A masz obne? Cena refulia, na ma zegargi, a onda i ozda wintuara, by onda bez salne wody, a msak na zegargi, a onda bez asia. Majko, idę wertyś jak i twa maks. Rogo racherche, pimas rom, amdeni schwada swam cenare, kondet erci w cesi. Twani pandżeri z rapery, teliam chlasienowa, isia, gamtuane bulida, kwela, saklaso, tachirum, co ta migwirski dec, rogo, audi harta mam babs, gicier salbat. Ara, i citrari, czy namazak wam rawlep? Da, mire i ci tak musia opt, się mogło akt wzrdzić, da mire pandżeri z rapewze. Ano, spadła się wsad u nas ile, prawda? Tak, ma onda. Chwela sartu lepze. Chwela sartu lepze. Chwela sartu lepze. Aj bałszew z romile witarien biologii z reszy, da jeseni. Rád kdo má onda biologické, že botaniky střelby, da? Rád vás gichti, trom, kmas pinzlo, trom, vačvena, trakcioneriat, penta, opna, nicharjaro, asetis kolegis, arsebops, trojevit, gemšvidovevit, šemdek čartmaši, kidem nachav, ragac, patara, nuance, tromelic, sa interesua, sa nachava. Rád vás gichti, trom, čventa, nichavit. Ես գացեմ է դաբրուն դա պիրտապիրատաշի մոգես ամեպիտք իդև էրտխալ։ Դիլով շետովիսամ, չեկաղ սենեմ թրոմ զուրաշավարնած է դղես դիլի դան առարիս կարտեն եշի արմետ արիս էվրոպուլ սկոլաշի, սայդան չ Dílam švídový sam, logé salme byť, čo nevárt, Európolis, kolis, oranžeriaši, zamtris, bachši, sadac, mým dinareob, spus-pusi, da, mušaoba, skolis most savlebi, romlebi, cak savloben, ta rogor cuchedal, bevri madgane, zalian, muhaitia, aj achla amtuta, asruleben, same bageo, samušaoebs, razaketeb. Ta-ta-ta. Tak i tesie, ragace, duchedal, chod? Mok, co sa kopna? Ja, zalian, bevrsa interesa, informacija sa cvigept. Šina čem odihar? Kargia, tak arge vihar, zalian, arge vihar. Abav nachod, aké teraz aké tebem, bavšebo, tko raz aké teb, pičebo. Pičeb sa cmok, zont me bageova. Ja. Tesa utar cchavt. Aj, echi veriemic gagi charebia. Co ta talachy doari, ako arge šini at talachis. Kato, caket, muka i tetr cchavs. Kato, gamarđova, rogo rachar. Mok, co sme bageova? Zalian. Ici ukera, unda kamo chvide. Ara, čer. Čerar, ici. Me bageova, unda kamo chvide, ici. Ej, ici ukera. Kargi. Kargi, ez bavševi, Marto, aršromoven. Marto, ki aršromoven, kargat. Modit, čem tam bavševo, modit, aket modit. Asave, kargat mgherian.
ჩვენ გვიმღერეს მათ ჩვენივრად და მე მგონი რომ ძალიან კარგები, კარგი ახალგაზრდები დადგებიან, კარგი ქართველები დადგებიან მათგან. ბავშვებო, მებაღეობა არ გინდათ მე მგონი. ეგეც კარგია რომ ეგ უკვე იცით რომ მებაღეები არ გინდათ რომ გახდეთ. დავატკმოთ ჩვენი მაყურებელი და ვიმღეროთ. კარგია რომ თქვენ სიმღერის ხასიათი გაქვთ და არ გეზარებათ სიმღერა. მე დროებით გემშვიდობებით, შემდეგ 4 შაბათამდე გაზაფხული მოგვიახლოვ და ბევრი სამებაღეო რჩევა გვექნება. უკვე კონკრეტულად მიწასთან მუშაობას ვიწყებთ მომავალი კვირიდან. დროებით გემშვიდობებით. We are the world. We are the children. We are the ones who make a better day, so let's start giving. There's a choice we're making. We set it our lives. It's true, we make a better day, just you and me. We are the world. We are the children. We are the ones who make a better day, so let's start giving. There's a choice we're making. We're saving our lives. It's true, we'll make a better day, just you and me. ასეთი კარგი განწყობით დაგვემშვიდობა ზურა შევარდნაძე. გაზაფხულეო მიწასთან მუშაობას ვიწყებო და რა მოხდება მომდევნო შაბათს გარდენიაში. ნახავთ ამ ყველაფერს.